მოგესალმებით, მე გახლავართ ლევან ცინაძე, მათემატიკოსი, პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერი, Data Science თბილისის და Deep Learning თბილისის მიტაპების კოორგანიზატორი და როგორც წაიკითხეთ ალბათ, აჯენდაში Deep Learning ენთუზიასტი. ეს ისე ჟღერს. დღეს ჩვენი თემა იქნება Deep Learning-ის გამოყენება რეალურ ცხოვრებაში. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო DevFest-ს რომ მომეცა შანსი წამეკითხა ჩემი მოხსენება, არაჩვეულებრივი DevFest-ის დეველოპერების ფესტივალის ორგანიზებისთვის და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველა დამსწრეს ყურადღებისთვის. თუ ეს ბოლოს უნდა მეთქვა. Deep learning-ი თვითონ სიტყვა ჟღერს საკმაოდ შეიძლება უცხოდ ბევრი თქვენთაგანისთვის. ძირითადად ეს არის რებრენდინგი, ასე ვთქვათ, ახალი სახელი ხელოვნური ნეირონული ქსელების ესეთი ხელოვნური ნეირონული ქსელების მიმართულების, ასე ვთქვათ, დარგის. არის data science-ის და machine learning-ის, უბრალოდ ხელოვნური ინტელექტის და data science-ის საერთო, ასე ვთქვათ, ქვედარგი. ძალიან სუბუქად, ესე ვთქვათ, იმიტაციას აკეთებს ძუძუმწოვრების ტვინის ნეირონული ქსელების. და ძირითადად არის თლიანად მათემატიკურ მოდელირებაზე და კალკულაციებზე დამოკიდებული. ძალიან მოკლედ და ორი სიტყვით რო წარმოიდგინოთ რა არის ხელოვნური ნეირონული ქსელი, ეს არის შემავალი მონაცემების, ეს არის, ასე ვთქვათ, გრაფი, მიმართული გრაფი, რომელიც შედგება, რომლის ციბოებიც არის ნეირონები, რომლის უბრალოდ რომლებსაც აქვს ნეირონები და წონები, წვეროები და ციბოები, ციბოები არის წონები და წვეროები არის ნეირონები. აქვს შემავალი მონაცემები, აქვს შრეები ნეირონების, თითოეულ შრეში განლაგებულია რამდენიმე ნეირონი. აქვს შემავალი მონაცემები, აქვს დაფარული შრეები და აქვს გამომავალი მონაცემები. და ძალიან მარტივად ორიოდე სიტყვით რო ვთქვათ, არაფერი, ასე ვთქვათ, სასწაული შიგნით არ ხდება. არის უბრალოდ თითოეული ნეირონისთვის შემავალი მონაცემების ნამრავლი წონებზე გატარებული რაღაც ფუნქციაში, რომ არ იყოს წრფივი, ანუ დაგლუვდეს ჩვენი გამომავალი მონაცემი. სპეციფიკაცია ძალიან მარტივია: შემავალი შრე, დაფარული შრეები, გამომავალი შრე. და ძალიან მარტივი ფუნქციები სიგლუვისთვის, რომელიც შემდეგ უკვე მათემატიკური კალკულაციებისთვის უნდა იყოს მოსახერხებელი. ლაპარაკია დიფერენცირებაზე და გრადიენტის გამოთვლაზე და ამ შემდეგ. და ძალიან მოხერხებულია პარალელური გამოთვლებისთვის. ну სადღაც კვლევა საკმაოდ დიდი ხანია დაიწყო ხელოვნურ ნეირონულ ქსელებში, მაგრამ სადღაც 1970-იან წლებში მოვიდა ეს ეგრეთ წოდებული ზამთარი artificial intelligence-ის, როდესაც დაამტკიცეს ჯერთი თვითონ ფიზიკური რესურსები არ იყო საკმარისი და მოუხერხებელი იყო, შეუძლებელი იყო ფაქტიურად რეალურად განეხორციელებინათ ძალიან ბევრი მოდელი. გამოჩნდა, რომ რაღაცეებზე არ მუშაობდა, როგორც საჭირო იყო. ანუ ერთ-ერთი ვერსიით ეს იყო მარვინ მინსკის წიგნი Perceptrons, რომელმაც გამოიწვია ეს ზამთარი ნეირონულ ქსელებში. შემდეგ ძალიან ცოტა ენთუზიასტი დარჩა, ერთ-ერთი მათგანი არის ჯოფრი ჰინგტონი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ შთაგონება ყველა არა მარტო ხელოვნური ინტელექტის მეცნიერისთვის, არამედ ყველა მეცნიერისთვის, რომელმაც არ მიატოვა სფერო, მიუხედავად ძალიან დიდი სკეპტიკური დამოკიდებულებისა, არანორმალური სკეპტიციზმისა, ამ კაცმა ბოლომდე იბრძოლა და საბოლოო ჯამში გაიმარჯვა კიდეც და დღეს Deep Learning-ი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დარგი კომპიუტერულ მეცნიერებაში და არა მარტო კომპიუტერულ მეცნიერებაში, მთელი ყველა ინჟინერისთვის ერთ-ერთი ესეთ საინტერესო დარგია. პირველი, ასე ვთქვათ, გარღვევა, გამოგვიძება იყო reverse mode differentiation-ის გადათარგმნა backpropagation-ში, ეს არის შებუნებული დიფერენცირება. დეტალებში არ ჩავალ, იმიტომ რომ ყველა მათემატიკოსი არ არის აქ და ყველა კომპიუტერული მეცნიერი და რადგან ჩვენ ვლაპარაკობთ დიფერენცირებაზე რეალურ ცხოვრებაში,
ვილაპარაკებ ძალიან ზედაპირულად თეორიაზე და უფრო მეტ მინიშნებას გავაკეთებ პრაქტიკულად როგორ გამოვიყენოთ დიპ ლერნინგი ისეთმა ხალხმაც კი როგორ გამოიყენოს, ვისაც შეიძლება საერთოდ წარმოდგენა არ აქვს და საერთოდ წარმოდგენა ძალიან მცირე წარმოდგენა აქვს და არ აქვს ღრმა თეორიული ცოდნა. Ну, es back propagation ma daachkara, esse vtkvat gradientebis datula neironukselebshi, shedarebistvis sheileba gamoiqenot ro qvirebi, rodesat chirdeba vtkvat back propagation's algoritmit, chveulebrivat gradientebis datvlit, an raotsats funktsiebis tsarmoeguris datvlit, sheileba saukuneebi dakvchirdes, amiton ganskhoveba memgoni zalyan didia. Ну, zoks aqs dro saukune ro moitpinos, magram samtsukharot umravlesobas ara aqs amdeni dro da moxta faktiurat gamoghvizeba deep learning-is, radgan zamtari iqo. გამოიღვიძა როგორც აქ ხედავთ. მოხდა რებრენდინგი, ეს სხვა შეიძლება ეს წერტილი რამდენჯერმე მოვაშორე, მაგრამ გაჩნდა ყველა მტრები ყავს აქ. დიპ ლერნინგის ტრები. მოხდა რებრენდინგი, ერთზე მეტი დაფარული შრე თუ ქონდა ნეირონული ქსელს, დაარქვეს დიპ ლერნინგი. დიპ ლერნინგი უფრო ჟღერს ვიდრე ხელოვნური ნეირონული ქსელები, თუმცა ქართულად ღრმადასწავლის ნეირონული ქსელიზე უკეთესად ხელოვნური ნეირონული ქსელები ჟღერს, მაგრამ ატომას არ გაითვალისწინეს ჩვენი ქართული ტერმინოლოგია, ამიტომ მეც ჯობია რომ დიპ ლერნინგი გამოიყენოს. ზოგადად ტერმინოლოგიას რაც შეეხება, სამწუხაროდ ჯერჯერობით თარგმანი ქართულ ტერმინოლოგიის არ არის, აქედან გამომდინარე შეიძლება შევხვდეს ძალიან ბევრი ინგლისური სიტყვა, იგივე back propagation-ი, რომელიც ქართულად შეიძლება უკუპროპაგირებად, უკუგავრცელებად თარგმნოთ, მაგრამ მაინც მირჩევნია, რადგან მიჩვეულია, რომ ინგლისური ტერმინოლოგია გამოიყენო, ამისთვის ბოდიშს ვიხდი. ფაქტიურად ერთ ქართულ მოხსენებაში ორენოვანი მოხსენება გამოდის, მაგრამ კარგი იქნება, ვინც არის ქართული და ესწრება დღევანდელ შეხვედრას. მაინც რაღაც პერიოდი დიპ ლერნინგი იყო, ესე ვთქვათ, მეცნიერების დარგი და არა ყველასათვის ხელმისაწვდომი, ყველა ადამიანისთვის ხელმისაწვდომი. პირველი, ესე ვთქვათ, დიდი ბუმი დიპ ლერნინგის, დიდი გარღვევა იყო იმიჯნეტის შეჯიბრზე 2012 წელს, სადაც მილიონზე მეტი სურათი, უნდა სურათია 1000 კატეგორიის, 1000 სხვადასხვა ტიპის და მაგალითად ამოცნობა სურათების მოხდა ალექსნეტით. ალექსნეტმა გამოიწვია სხვა მოდელებთან შედარებით, რომელიც იყო დიპ ლერნინგი, ხელოვნური ნეირონული ქსელი, სხვა მოდელებთან შედარებით ძალიან დიდი ცვლილება გამოიწვია, ძალიან ცირე ქონდა შეცდომა და ძალიან დიდი ქონდა სიზუსტე სხვა დანარჩენ მოდელებთან შედარებით, რაც არ მომხდარა 10 წლების განმავლობაში. ფაქტურად იყო ნახტომი კომპიუტერ ვიჟენში და პირველი ესეთი თვისება, რაც ამათმა გამოიყენეს, ესე გამოაშკარავს, იყო ორ GPU-ზე და ტრეინინგი და GPU იყო და არის კიდეც დღესდღეობით უალტერნატივო დიპ ლერნინგის მოდელების ტრეინინგისათვის. თუმცა ჩვენ ვილაპარაკებთ ისეთ შემთხვევაზე, როდესაც ძალიან ცოტა დრო დაგჭირდება მოდელის და ტრეინინგებისთვის, რომ ეს არის ფაინ ტიუნინგი, რომელზეც მომავალში გვექნება ორივე სიტყვით ლაპარაკი. ანუ ინტერესი ძალიან გაიზარდა ფაქტიურად ყველგან, სადაც არ უნდა გაგიხედა, დიდ კომპანიებში იყო დიპ ლერნინგი, დიპ ლერნინგი, აი ამენი იქნებოდა სტარტაპები, ყიდულობდნენ დიდი კომპანიები. როდესაც ამდენი წელიწადი აბსოლუტურად არ იყო ყურადღება მიქცეული, უცებ მოხდა ბუმი 2012 წლის მერე. შეიძლება ითქვას, რომ 2012 წლის მერე უამრავი მოდელი გამოჩნდა ხელოვნური ნეირონული ქსელის, ну Google-ის ნეტი, Google ნეტი, მე მგონი ლე გამოჩნდა, ბოდიშს ვიხდი, ეს VGG ნეტი რამდენიმე ტიპის, Microsoft-ის რეზიდუალური ქსელი, რეზიდუალ ნეტი, dense neti ineti inception-ების მთელი თაობა, inception 1 2 3 მე-4 inception resneti, ანუ ეს residual-ური ქსელის და inception-ის ჰიბრიდი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მოდელია, შეიძლება ითქვას, რომ შაბათკვირას კარგად თუ დაისვენებთ, ორ შაბათ შეიძლება ჩამორჩენილი იყოს იმდენი ახალი მოდელი დაგხვდეთ და მოგიწიოთ ძალიან ბევრი შრომა. ამიტომ შაბათკვირა არ არსებობს. თანამედროვე IT სამყაროში საერთოდ არ არსებობს მე მგონი შაბათკვირა. ძირითად პრობლემა მაგალითად კომპიუტერ ვიჟენის, რაშიც შეიძლება ითქვას, რომ დიპ ლერნინგი უალტერნატივოა და რომელიც ამდენი ხანი არ იყო ესე კარგი, ესე მოხერხებული ამათი ამოხსნა, ეს არის ობიექტების ამოცნობა, ობიექტების პოვნა და ლოკალიზაცია, სემანტიკური სეგმენტიზაცია. ეს არის ამოცნობა, ეს ხვათაშორის იმიჯნეტის სურათებია, იმიჯნეტიდან არის მაგალითი აღებული. ну, так вот, хтеба амоцноба объектების და ხედავთ თქვენ ამ ხელას სიზუსტით არის, თქვა, კონტეინერ შიპის, სკუტერის, ლეოპარდის ამოცნობა,
ხელოვნეინო ნულიქსელით, თუმცა აქ რომელი ქსელი მუშაობს, მართალი გითხრათ, მე თვითონ არ ვიცი, უბრალოდ სურათი მომძებნა. ეს არის ობიექტების დეტექცია, ანუ პოვნა. ერთია რომ ამოიცნოს და დაგიბრუნებთ, რომ კი ამ სურათზე არის ნამდვილად ადამიანი, ან არის გემი, მაგრამ სად არის სურათზე გემი? როდესაც დიდ სურათებს ელაპარაკი. და ეს არის სემანტიკური სეგმენტაცია, რომელიც ძალიან მოხერხებულია მაგალითად self-driving car-ის შემთხვევაში, როდესაც გჭირდებათ გზის, საგზაო ნიშნების, ფეხთმოსიარულეების, დაბრკოლებების არა მარტო პოვნა, არამედ სეგმენტაცია, არა ოთხკუთხედი ბოქსში ჩასმა არ არის საკმარისი, რომ მანქანამ ზუსტად გაიაროს და სწორად გაიაროს. ფაქტიურად ეს არის ამოცანები, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ძალიან ხელოვნური სხვადასხვა ხერხით ხდებოდა, თქვათ, ამათი ამოხსნა და არა machine learning-ით ესე კარგად, თქვათ, როდესაც სხვა პრობლემები, მაგალითად text to speech, speech to text, sentiment-ის ანალიზები კომენტარებში, რა ძალიან საჭიროა ძალიან ბევრი დიდი კომპანიისთვის. გენერატივ მოდელები, როდესაც სურათს აგენერირებს, თქვათ, ან მუსიკას ქმნის ნეირონული ქსელი. Ну, тамашები reinforcement learning-ში ალბათ გაგიგიათ, თქო, AlphaGo-ს მსოფლიო ჩემპიონი როგორ დაამარცხა ხელოვნურმა ნეირონულმა ქსელმა. არ გაგიგიათ. იმედია ვიღაცას მაინც გაუგებ, მაგრამ იცოდეთ, რომ დაამარცხა. ჩემპიონი დაამარცხა უკვე ღერს, ისე რომ აი ძალიან კარგი რაღაცაა, ვიღაც ჩემპიონი დაამარცხა. ასე რომ მოლოდინი კიდევ ბევრია, ზოგიერთს მაგალითად არარეალური მოლოდინი აქვს, იმიტომ შეიძლება ადამიანს წაუკითხო ესეთ პრეზენტაციას, შეფხვდეს საღამოს და გითხრას, რომ თუ შეიძლება, რომ გავაკეთოთ ჩემს ბარში ოფიციანტები იყვნენ აბსოლუტურად ყველა ხელოვნური ნეირონული ქსელით აწყობილები, ან მანქანაზე აღარასდროს აღარ დავჯდები, ახმელიაზე სახში მიმიყვანოს. სამწუხაროდ ესე მარტივად არ არის ჯერჯერობით საქმე, თუმცა იმ პატარ-პატარა დეტალებში, იმ პატარ-პატარა ამოცანებში დღეს დღეობით ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ deep learning-ი, რის საშუალებასაც გვაძლევს უამრავი ბიბლიოთეკა, რომელიც დევს, ესე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცეში და ერთ-ერთი მათგანი არის Google-ის TensorFlow. ასე რომ მომავალში ეს ყველაფერი მოხდება, რაც მედი მაქრო მოხდება, რასაც ითხოვს ხალხი, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენთვის, აი ესე ჩვეულებრივი ენთუზიასტის ადამიანისთვის, რომელიც არ მუშაობს ძალიან დიდ კომპანიაში, შეუძლია პატარა-პატარა ამოცანების ამოხსნა, რომელიც საკმაოდ შთამბეჭდავია. ჩვენ თვითონ რო დავიწყოთ ქსელის იმპლემენტაცია და ეს ალბათ ვიღაც რომელღაც ჩვენგანს ნაცდელიც აქვს, რომელღაც ჩვენგან კურს გადიოდა უნივერსიტეტში და მაშინ გვაწერინებდნენ, ну сумცირე ღრმად უნდა ვიცოდეთ, თუ არ უნდა ვიყოთ სპეციალისტი, ან ვთქვათ PhD, ან მასტერი, ან PhD, ან მასტერი მაინც მათემატიკის და კომპიუტერული მეცნიერების, ну წფივი ალგებრა, კალკულუსი, ალბათობის თეორია, ვიტყოდი ექსტრემალური ამონაცანები, რიცხვითი ანალიზი, ვთქვათ ცოტაოდენი ტოპოლოგია, ეს მათემატიკის დარგებია, შეგაშინოთ. უნდა იმპლემენტაცია გაუკეთოთ forward propagations, back propagations, რეგულარიზაციებს, матрицул уамрау операციას მე რომ და ჩავალბათ თქვა GPU-ზე CPU-ში GPU-ს ესე თქვა ინტერაქცია უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ თვითონ ამოცანა იმდენად დიდია რომ თეორიულად შეიძლება ადამიანმა გაიგოს მაგრამ ამის იმპლემენტაცია პრაქტიკულად შეუძლებელია ერთი ადამიანის მიერ ძალიან ну რავაპარაკი მცირე დროში თორე შეიძლება მთელი ცხოვრება დაუთმოთ ამას და ხდება ხოლმე ესეც მოითხოვს არანორმალურად დიდ რესურსს სხვადასხვა შემთხვევებში როდესაც ჩვეულებრივი ელემენტარული პრეზენტაცია კიდევ გააკეთოთ და აი ამდენი წვალების მერე გჭირდებათ უკვე GPU-ები ან in-house ან გჭირდებათ CUDA toolkit-თან და CUDA-დან ასე ვთქვათ ჩაბმა, თუმცა ეს კიდევ ბევრად ამარტივებს საქმეს, ვიდრე CUBLAS-თან ხდებოდა ჩვეულებრივი მატრიცების დონეზე ოპერაციები, CUDA-ნი ბევრად უფრო ამარტივებს. OpenCL-თან, რომელიც საკმაოდ დაიჩაგრა ამ ბოლო დროს და ეხლა ხდება TensorFlow-ს კომიტები OpenCL-თან თავსებადობის იმედია ცოტა გამოიგვიძებს თვითონ იმედიაც იმედიას გარდა იმედია ვთქვათ AMD-ც ცოტა გამოიგვიძებს და არის მაგის ნიშნები deep learning-ის სფეროში. Ну შეიძლება cloud service-ების გამოყენება ვთქვათ Amazon-ის, Microsoft-ის cloud-ის, Google-ის ვთქვათ Sierra Scale-ი არის, ეს cloud-ი არის ფაქტიურად პირად სივრცეს გაძლევთ პირად. Cloud-იც არის და შეგიძლიათ პირადად მანქანა იქირაოთ ვირტუალიზაციის უფრო დაბალი დონით ვთქვათ. მაგრამ საკმაოდ ძვირია. საქმე იმაშია, რომ გარდა იმისა, რომ იმპლემენტაცია რთულია, ჩვეულებრივად ტრეინინგი ძალიან დიდ დროს მოითხოვს. ეს არის მოდელის აგება, ტრეინინგ სეტის შერჩევა, ტრეინინგ სეტის დალაგება, ჰიპერპარამეტრების ტიუნინგი, ჰიპერპარამეტრების დასმა, ტრეინინგი, რომელსაც ძალიან დიდი დრო მიაქვს, ზოგჯერ საათები, დღეები, კვირები და შეიძლება თვეებიც.
ისევ მაგალითად ეს არ არის რომ unit test-ით გაიტესტოს ან უცებ მომხმარებელს შევიდეს და რამდენიმე მომხმარებელს გამოჩნდეს რომ ყველაფერი რიგზია. ჭირდება დატრეინინგება, დაკვირვება, ისევ პარამეტრების ტიუნინგი, ტრეინინგ სეტის გადალაგება, დატრეინება, დაკვირვება, რასაც ძალიან ხშირად და ძალიან დიდ დროს ვუთმო პირადად მე. ზოგჯერ ვთქვათ 2 ღამეს ან 3 ღამეს ზედიზედზე რომ უბრალოდ ტრეინინგ სეტი დავალაგო კარგად. სამწუხაროდ ესე მარტივად ერთ ხელს მოსმით, არაფერი არ კეთდება და თუ ამას დაუმატებთ იმ ყველა რესურსს, რაც ფინანსურად საჭიროა, იმპლემენტაციისთვის საჭიროა, მოდელის შერჩევა ყველაზე რთულია, ხო, რომელი მოდელი იმუშავებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი ამოცანისთვის, მაგრამ შეიძლება დაგჭირდეს უფრო სხვა მოდელი, უფრო ღრმა მოდელი, უფრო ამის იმპლემენტაცია, უფრო ღრმა მოდელს უფრო მეტი კალკულაცია ჭირდება. აქედან გამოდინარე დროს, ფული და ასე შემდეგ ნერვები და ჩვენი ენთუზიაზმი შეიძლება წაიღოს, შეჭამოს, გაანადგუროს, გააქროს, როგორც თავიდან ვიყავით ესე განწყობილი, სამწუხაროდ შეიძლება აღარ ვიყოთ ბოლოს ესე განწყობილი. ვერ შეიძლება აბსოლუტურად ვერ შევაგონოთ, ვერ დავარწმუნოთ ჩვენი კონკრეტული სამსახური, ჩვენი ვთქვათ ინვესტორი, რომ დიპ ლერნინგი არის კარგი. საბოლოო ჯამში მე მქონია ესეთი შემთხვევა, რომ აღარ გინდა გეყოფა. ნუ გაიტყვი დიპ ლერნინგს, ნუ ვთქვათ იარაღით ჯერ არა. ჩვენ თვითონ შეიძლება დავკარგოთ ენთუზიაზმი, რაც თავისუფლად შეიძლება მოხდეს. აქედან გამომდინარე, პირველი, რასაც გირჩევდით, როდესაც დიპ ლერნინგთან დაიწყებთ მუშაობას, უნდა აირჩიოთ ბიბლიოთეკა. ბიბლიოთეკა, სადაც ყველა ეს თავის ტკივილი, გარდა ჰიპერპარამეტრების ტიუნინგისა და გარდა ტრეინინგისა და ცოტა ლოდინისა, ძირითადი თავის ტკივილი, ასე ვთქვათ, მოშორებულია. არჩევანი ძალიან დიდია, ძალიან ბევრი ბიბლიოთეკა არსებობს. Ну, ერთ-ერთი პირველი იყო კაფე, თქვა, რომელიც არის C++-ის იმპლემენტაცია, იმპლემენტირებულია C++-ზე. კარგი ბიბლიოთეკაა, რა თქმა უნდა, ყველა ბიბლიოთეკა ამათგან ძალიან პოპულარულია და ძალიან კარგია. თუმცა მოდელის შექმნა, შემდეგ გადაკეთება არც ისე მარტივია, მიზეს რიგდა რიგ მიზეზების გამო. სეანო ბიბლიოთეკა, რომელიც კაფეზე სეანოს ორი აკადემიური სტაფის გაკეთებული, პირველი ალექს ნეტვორქსები კაფეზე იყო, რომელიც 2012 წელს დიდი ბუმი გამოიწვია. სეანოს პლუსის აქვს პითონზე აქვს წინა მხარე და ბექი არის იმპლემენტირებული C++, ესე ვთქვათ, პითონის ვრაპერი აქვს, რომ ადვილად დაწეროთ, მოდელი ააწყოთ, გაუშვათ. სეანო იყო ერთ-ერთი პირველი ბიბლიოთეკა, რომელიც მე დავიწყე დიპ ლერნინგზე ცდების ჩატარება, იმ ყველა кошმარის მერე რაც გქონდა გამოვლილი მეტნაკლებად, მაგრამ მართალი გითხრათ, დიდი შვება იყო, მაგრამ აი რაღაც აკლიას შეგრძნება მქონდა, იმიტომ რომ მაინც ჯერ კიდევ ბევრი დეტალი ისე კარგად არ ჩანდა. ძალიან კარგი ბიბლიოთეკა, თუმცა საბოლოო ჯამში ანუ არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკა, მე ვერც ეს ბიბლიოთეკას ვერ ვიტყვი, ამათგან ცუდია, ძალიან კარგია, პირადი გამოცდილებით მე ეს არის ობიექტური, არის სუბიექტური არჩევანიც. ტორჩი იყო ძალიან პოპულარული და არის ძალიან პოპულარული, ეს არის Facebook-ის, ესე ვთქვა, ბიბლიოთეკა, არის Lua-ზე იმპლემენტირებული, თავის JIT კომპაილერი აქვს. ალბათ ყველაზე სწრაფია, რაც კი არის დიპ ლერნინგის ბიბლიოთეკა დღესდღეობით შეიძლება ითქვას. Google-ის TensorFlow, რომელზეც დღეს ვილაპარაკებთ, აქ ისე გავაკეთე, თვითონ ძალიან ობიექტური ვარ და ყველაფერი ისეა, მიყოლებულია, სადღაც არის TensorFlow-ც, ისე ობიექტური ვიყო, მაგრამ უფრო ვილაპარაკებ TensorFlow-ზე, გამოგიტყდები წინასწარ, ეს არჩევნები გაყალბებულია. Python-ზეა წინა მხარე იმპლემენტირებული ბექი, რა თქმა უნდა, C++-ზე არის მესამე, ასე ვთქვათ, ვენდორის და თვითონ TensorFlow-ის ჯგუფის იმპლემენტაციებს Go-ზე, R-ზე, Ruby-ზე, Haskell-ზე, ნუ Twitter-ზე თუ გაყვებით TensorFlow-ს ნახავთ, რომ აი TensorFlow-ზე, Haskell-ზე, უი Haskell-ზე უამრავი ტვიტი მოდის ყოველთვის ახალ-ახალ იმპლემენტაციებზე. ძირითადად მაინც, როდესაც Python-ი, მე რო დავინახავ, Python-ზე არის იმპლემენტაცია, უკვე არჩევანი ფაქტიურად Python-ზე კეთდება, ხოლმე საკმაოდ კარგი და მარტივი ენა ჩემთვის, მაგრამ არჩევანი დიდი გაქვს TensorFlow-ს შემთხვევაშიც. Deep Learning 4G, რომელიც არის Java-ზე და Scala-ზე იმპლემენტირებული, შეგიძლიათ Hadoop-ზე გაუშვათ, თუმცა TensorFlow-საც აქვს უკვე შენახული კარადაში, ესე ვთქვათ, იარაღი თავსებადია თქვა Spark-თან. Deep Learning 4G არის საკმაოდ კარგი ბიბლიოთეკა. MXNet-ი, ეს თუ MX Boost-თან გიმუშავიათ, ვისაც Machine Learning-თან გქონიათ შეხება, ძალიან პოპულარული ხა Amazon-მა მაგალითად ფაქტიურად თავის primary deep learning toolkit-ად აიღო MXNet-ი.
Microsoft-ის Cognitive Toolkit-ი, ასევე Python-ი, ასევე C++-ი, MXNet-ს სხვათა შორის ბევრი წინამხარეს ფრონტი ძალიან ბევრ ენაზე აქვს, Python-ის Scala არის და ასე შემდეგ. ავირჩიეთ TensorFlow-ს არჩევანი. პირველ რიგში მოხდა იმიტომ, რომ Python-ის API ჰქონდა, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, თუმცა Python-ის API თითქმის ყველას აქვს. ძალიან ბევრი მოდელი არის იმპლემენტირებული და ფაქტიურად წელიწადზე ცოტა მეტია, რაც ხო TensorFlow გაopen source და ძალიან მალე თუ პირველი არა, ერთ-ერთი პირველი გახდა deep learning ბიბლიოთეკებში, კომიტებითაც, მოთხოვნითაც, მოდელებითაც, იმპლემენტაციებითაც. უამრავი მოდელი არის უკვე იმპლემენტირებული და დამერწმუნეთ, ძალიან ძნელია მოდელის თავიდან აღება, სტატიის წაკითხვა და იმპლემენტაცია. ის მოითხოვს დაზღვეული არ ახარ შეცდომებისგან, დაზღვეული არ ახარ თუ რაღაც დეტალი ვერ გაიგოთ და ნეირონქსერებში შეცდომა კიდევ არ არის ჩვეულებრივი ბაგი პროგრამაში ან აპლიკეიშენს ან რაღაც ისეთი შეცდომა, რომ იუზერმა ან ტესტერმა აღმოგიჩინოთ. ამან შეიძლება ძალიან დიდი დრო წაიღოს, იმიტომ ისევ გადატრეინინგებად შეიძლება დააბრალოთ შეცდომა, რომ ტრეინინგ სეტი არ არის კარგად შერჩეული, ჰიპერპარამეტრები არ არის დაწუნინგებული, შეიძლება რამდენიმე თვეც კი ზაგართვათ, სუნცირე კვირაზე შევთანხმდეთ, რომ კვირა მიაქვს ერთ შეცდომას. Ну დისტრიბუციულია 0.8 ვერსიის მერე. შეგიძლიათ რამდენიმე კომპიუტერზე, რამდენიმე GPU-ზე ერთ კომპიუტერზე, რამდენიმე კომპიუტერზე გაუშვათ, რამდენიმე კომპიუტერზე, რამდენიმე GPU-ზე გაუშვათ, აქედან გამომდინარე საკმაოდ ეფექტურია და დისტრიბუციულია. დისტრიბუცია შეგიძლიათ თქვენ თვითონ ხელით მიუთითოთ რომელ დევაისზე რომელი ოპერაცია შესრულდეს გრაფის. მუშაობს Linux-ზე, OSX-ზე, Windows-ზე სამწუხაროდ 10-ის დაბლა არ მუშაობს, ეს მინუსია. შეიძლება პლუსიც არის თქო დავწერე, იმიტომ რომ ხალხი ახალ Windows-ს იყიდის ან და upgrade-ებს. Open source-ი და უფასო რო არის, ამაზე ხო შეთანხმებული ვარ. მადლობა, მადლობა. რაღაც ეს ჭეშმარიტებად მივიღე და აღარ დავისხე ამაზე ბევრი ლაპარაკი. თუმცა მაინც აქვს TensorFlow-საც თავისი ტკივილი, ისიც საკმაოდ დიდია, ძნელია იმპლემენტაცია, ამიტომ ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე ბიბლიოთეკას TensorFlow-ზე. ეს გამოცდება მარტო TensorFlow-ზე არ არის, თქვა იქ ზიანოს ძალიან ბევრი ბიბლიოთეკა ქონდა, იქ ლაზანია, თქვა იქ იგივე კერასი. კერასი არის TensorFlow-ზე დაშენებული ბიბლიოთეკა, TensorFlow-ზე და ზიანოზე დაშენებული ბიბლიოთეკა, თქვენ შეგიძლიათ თქვა დაწეროთ მოდელი და გაუშვათ ერთ-ერთზე. ამით ძალიან მოხერხებულია. TFS limited-on TensorFlow-ის ჯგუფისვე არის, TensorFlow-ს GitHub-ის ერთ-ერთი რეპოზიტორია. TFS-ლიმზე არის უამრავი მოდელი უკვე გამზადებული. ეს SkyFlow and SkiFlow, ეს არის scikit-learn მანერაში აწყობილი TensorFlow-ის, ესე ვთქვათ, wrapper-ი, TensorFlow-ზე დაშენებული ბიბლიოთეკა. Ну, ვისაც გამოცდილება აქვს machine learning-ში და ვისაც გამოუყენებია ეს ბიბლიოთეკა. Tensor Layer-ი, TensorFlow-ზე დაშენებული ასევე ბიბლიოთეკა. Ну, იქ რაღაც Sugar Tensor არის, მე მგონი. უამრავი ყოველთვის ახალი ესეთ ჩდება ყოველთვის თუ Twitter-ზე წაყვებით ან თუ news feed-ებს გაყვებით TensorFlow-ის, ან მიიღებთ TensorFlow-ის, ყოველთვის აღმოაჩენთ, რომ რაღაც ახალი ბიბლიოთეკა შენდება TensorFlow-ზე, ესენი ძალიან ბევრია. ჩვენი არჩევანი იყო TFS-ლიმი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა კოდით შეგიძლია ძალიან კარგი მოდელი გააკეთოთ, თუმცა რაღაც შემთხვევაში ჩემი სიმპათიები კერასის მხარესაც იხრება ხოლმე. ძალიან ბევრი იმპლემენტირებული მოდელი აქვთ. თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ შეხვიდეთ TFS-ლიმში და ნახოთ ძალიან ბევრი, განსაკუთრებით კომპიუტერული კომპიუტერ ვიჟენისთვის. ფაქტიურად იქ რაც იყო ჩამოთვლილი deep learning მოდელები, ნეირონული ქსელების იმპლემენტაციები, სულ ყველა მზად არის TFS-ლიმის მოდელში. TensorFlow მოდელში TFS-ლიმის დირექტორიაში. სულ ყველა მოდელი შეგიძლიათ მოძებნოთ, VGG, Inception-ები, მთელი თაობები, ესე ვთქვათ, Inception ResNet-ი, თვითონ Google-ის, თვითონ Microsoft-ის Residual Net-ი 2015 წლის გამარჯვებული, რომელმაც ფაქტიურად ადამიანს აჯობა, შეიძლება ითქვას, ну, на таком рачкалепში აჯობა ობიექტების ამოცნობაში ადამიანების ჯგუფს. Also, ძალიან ბევრი იმპლემენტირებული მოდელია, გამზადებულიენ წინასწარ დატრეინინგებული მოდელები, რომელიც შეგიძლიათ პირდაპირ აიღოთ, გაუშვათ, მიცეთ სურათი და დაგიბრუნოთ პასუხი, რომ აი ამ სურათზე მაგალითად არის ლეოპარდი, ან ამ სურათზე არის ჰასკი და მალამუტი. Inception ResNet-ის შემთხვევაში მაგათაც არჩევს ერთმანეთში ჰასკს და მალამუტს, ჩემგან განსხვავებით, რა თქმა უნდა.
და შეგიძლიათ რა თქმა უნდა ფაინტიუნინგი, რომელზეც შემდეგში ვილაპარაკებ, ფაინტიუნინგი ესე ვთქვათ გემრიელ ლუკმა და ბოლოსთვის მოვიტოვოთ. უი, ბოლო მოსულა. ფაინტიუნინგი ეს არის. შეგიძლიათ ნახოთ პირდაპირ გარდა თუ მაინც და მაინც ეს TF Learn-ი არ გინდათ, გინდათ პირდაპირ TensorFlow-ზე მუშაობა, თვითონ TensorFlow-ზე შეგიძლიათ მაგალითი აიღოთ Inception მესამე ვერსია, რომელსაც აქვს ორი თვისება, გარდა იმისა, რომ კარგია ამოცნობებში, ისე კარგი ვერ არის როგორც Inception მეოთხე და ამას კიდე ცოტათი ჯობია Inception Resident-ი, მაგრამ ჩქარია. არჩევანი ყოველთვის არის ხოლმე რაღაც-რაღაც კრიტერიუმებით, ხო? ნეირონქსელებში ეს არის კრიტერიუმი, შეიძლება იყოს ძალიან ღრმა მოდელი, ანუ ძალიან ბევრი შრე კონდეს, ძალიან ბევრი ნეირონი კონდეს, ძალიან ბევრი კავშირი კონდეს, ტრეინინგს მიქონდეს ძალიან დიდი დრო. მეორე შემთხვევაში თვითონ ინტერფეისის გაშვებას მიქონდეს დიდი დრო, რომ ამოიცნოს სურათი. ჩვენ გვინდა ვთქვათ რაღაც ვებ გვერდი გვაქვს, სადაც უნდა ატვირთოს მოხმარებულმა სურათი და იქ რაღაც მოუძებნოს, ან რაღაცა უპოვოს, ან სეგმენტაცია გაუკეთოს, ან მანქანაზე გვაქვს დაყენებული და გვინდა რომ ფეხთმოსიარულე იპოვოს და ზებრაზე დაინახოს ფეხთმოსიარულეს, მითხრას რომ გაჩერდით, ოი მაინც გითხრას თქვა. ხო, მსგავს შემთხვევებში გვინდა რომ ქსელი იყოს ძალიან ჩქარი, ეფექტური, პატარა დევაისზე გაეშვას, არ დაგჭირდეს თქვა იქ Nvidia Farm-ი ან Grid-ი რო გაუშვათ და უბრალოდ წაიკითხოს და გითხრას რომ ფეხთმოსიარულეაო. ასე ესედაც ხდება, ხო? ფეხთმოსიარულეს მაინც არ ვაქცევთ ყურადღებას და ახლა ზეგტუ გეტყვის რომ ფეხთმოსიარული იყო და უნდა გაგეტარებინა თუ მაინც არ მივაქცევთ ყურადღებას, ეს ფაქტია. ასე რომ გვინდა რომ იყოს არჩევანი გვაქვს ხოლმე ქსელი იყოს დატრეინინგდეთ, კარგი ფეხთმოსიარულეს აღმოჩენეს, დატრეინინგდეს დიდი ხანი, მეგრამ მომ ჩქარა იმუშაოს. დატრეინინგდეს ჩქარა, იმუშაოს საშუალო სიჩქარე. დატრეინინგდეს ჩქარა, იმუშაოს ჩქარა, მაგრამ სიზუსტე სამწუხაროდ ვერ იქნება ისეთი მაღალი, როგორიც გვინდა. დატრეინინგდეს ნელა, იმუშაოს ნელა, მაგრამ სიზუსტე კონდეს ძალიან მაღალი. აქინა გავნია არჩევანი ყოველთვის არის აი ამ კრიტერიუმებით. ეს არის როგორც ჩვეულებრივი თამაში, თამაშა თეორია, ხო, ძალიან ბევრი კრიტერიუმში რაღაც საშუალო ეკვილიბრიუმი უნდა მოვძებნოთ ხოლმე. აქედან ერთ-ერთი ესეთი ეკვილიბრიუმი შეიძლება ითქვას, რომ Inception-ის მესამე ვერსია, რომელიც ძალიან მომწონს, მე თვითონ არქიტექტურაც ძალიან მომწონს, ძალიან ჩქარია. Google-ის არის, რა თქმა უნდა, რადგან საუბრობ და რადგან DLP-ზე ვარ, მინდა ხაზი ამას კიდევ ერთხელ გაუშვა. ძალიან ეფექტურია და აქვს ზოგადად მარტო Inception-ს არა, ზოგადად კონვოლუციონ ნეირონქსელებს, რომელზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, აი ნეირონქსელებს აქვს თვისება, რომ ფაინტიუნინგი გაუკეთდეს. სულ მცირე ბოლო შრე და ტრეინინგდეს და რადგან წინა შრეებს უკვე ნასწავლი აქვს რაღაცეები, ესე ვთქვათ, ვთქვათ ნაკვთების აღმოჩენა კომპიუტერ ვიჟენის შემთხვევაში, ბოლო შრე, რომელიც აკეთებს უბრალოდ კატეგორიზაციას, ხო, მეც გვეუბნება რომ აქ ვიპოვე ვთქვათ ადამიანი ამდენი პროცენტით, აქ ვიპოვე კატა ამდენი პროცენტით, ნელოტახში სადაც ის არ არის. ხო? კატაზე თუ ეს მახსენ. ხო, და პოვნაზე. ეს ბოლო შრე შეიძლება გადავატრეინინგოთ ჩვენს კონკრეტულ მონაცემებზე. ის მუშაობს, ძალიან ეფექტურია. პირველი ეფექტი ძალიან ხშირად მაგალითად ჩვენს მითაფებზე სამუშაოზე ვთქვათ, იქ ჩვეულებრივ ადამიანებთან შეხვედრაზე, ჩვეულებრივ მოქმედებებზე, პირველი ეფექტი არის ხოლმე, რომ ეს გადატრეინინგდება 15 წუთში, გაეშვება და ამოიცნობს კატას. სურათზე და ეს ძალიან ეფექტურია ხოლმე. ხალხი აი შოკშია. მე თვითონ გირჩევდით, რომ გადმოწეროთ Inception-ის მოდელი. შეხედეთ TensorFlow-ის საიტზე. გადმოწეროთ Inception-ის მოდელი. გადმოწეროთ თავის დატრეინინგებული მოდელი, უფრო სწორად. გადაატრეინინგოთ რეალური ცხოვრების ამოცანებში გამოიყენოთ. დოკუმენტების კლასიფიკაციაში, რაც გამოიყენა ერთ-ერთმა ჩვენმა მითაფის წევრმა. აი ესე ძალიან მალე, როდესაც რამდენიმე, ვთქვათ, მნისტი გავარჩიეთ, გავაკეთეთ Inception-ის რეტრეინინგი, ერთ თვეში მოვიდა ვანო და თავის სამსახურში უკვე ქონდა დოკუმენტების კლასიფიკაცია TensorFlow-ს და Deep Learning-ის გამოყენებით. ამკაც შეუძლია თავისუფლად თქვა, რომ მე Deep Learning ინჟინერია, Deep Learning-ზე მუშაობ. სულ რაღაც სამი მითაფის მერე. აქედან გამომდინარე არჩევანი მარტივია, იმპლემენტაცია მარტივია, ვანოს არ ქონდა აქამდე დიდი გამოცდილება Machine Learning-ში და Deep Learning-ში. დღევანდელობისგან განსხვავებით, დღევანდელობისგან განსხვავებით, იყო ძირითადად software ინჟინერი მეტი. დოკუმენტების კლასიფიკაცია, logo detection-ი, რომელიც ძალიან ხშირად არის ხოლმე, ვთქვათ, რომელიმე ბრენდის logos detection-ი, object detection-ი, იგივე სულ მცირე პატარა კამერაზე შეგიძლიათ რომელიღაც დაკარგული ობიექტის პოვნა, მაგალითად Android-ის ან iOS-ის ტელეფონით. ხო, რაღაც T-Machine MC-ის პოვნა.
ხო შეიძლება რომ გააკეთდეს. ძალიან მარტივია, შეგიძლიათ თქვენ თვითონ აიღოთ და გააკეთოთ. დღესდღეობით 21 საუკუნეში, ოდესაც არის ძალიან დიდი ინფორმაციის საუკუნე, ძალიან დიდი ინფორმაცია პირდაპირ დევს, ტრენინგ სეტი პირდაპირ, აი შეგიძლიათ აიღოთ, მაგალითად, იპოვოს ადამიანები, ველოსიპედები, მოტოციკლეტები, ვთქვათ, ძაღლები, კატები, რაღაც საგზაო ნიშნები, ეს ტრენინგ სეტები უკვე გამზადებული, თქვენ რო არიწოლოთ, პირდაპირ დევს ინტერნეტში შეგიძლიათ გადმოწეროთ, გაუშვათ, გადაატრეინინგოთ. არ გამოიყენოთ საერთოდ არც ერთი რესურსი, ჩვეულებრივ CPU-ზე შეიძლება 15 წუთში fine tuning-ი გააკეთოთ TensorFlow-ს რომელიმე მოდელის TF-Slim-ზე უფრო დიდი არჩევანია, თვითონ TensorFlow-ს რატომაც Inception-ი აქვს. მე მაგალითად ხოგებნებდი Inception-ი და VGG-ნეც ვარნიჭებ ხოლმე ძალიან დიდ ოპერატესობას დეტექციისთვის და სეგმენტაციისთვის, თუ ძალიან დიდი სიზუსტე ამ ჭირდება, იმიტომ ჩქარია, ცოტა ბევრი მეხსიერება ჭირდება, მაგრამ ჩქარია და თვითონ მოდელი არის ძალიან ლამაზი. როდესაც მე უკვე deep learning meetups დაესწრებით, ვისაუბრეთ მაგ მოდელზე. ცოტა რეკლამაც. ასე რომ ინფორმაცია ინტერნეტში დევს, smartphone-ები ყველას გვაქვს, ჩემსგან განსხვავებით, შეგიძლიათ მოძებნოთ სურათი, მოაგროვოთ training set-ი, დაატრეინინგოთ კონკრეტულ თქვენს კონკრეტულ ამოცანაზე, მაგალითად, ამოიცნოს პოლიტიკური პარტიის ლოგო. დღესდღეობით უფრო პოპულარულია ხო საქართველოში პოლიტიკური პარტია, გაიგოთ რამდენი ლოგო შეგხვდებათ ინტერნეტში, news site-ებზე რამდენი, ვთქვათ, პოლიტიკური პარტია წარმოდგენილი რამდენი ლოგოა მათი. რეალურ ცხოვრებაში მაგალითად ერთი კონკრეტული მაგალითია იაპონელი ფერმერი, რომელსაც კიტრების კლასიფიკაცია გააკეთა TensorFlow-ს გამოყენებით. მისი შვილი იყო ინჟინერი, ხო, ნუ ვიტყვით იმას, რომ ჩვეულებრივმა ფერმერმა, რომელსაც აბსოლუტურად არ ჰქონდა არანაირი IT გამოცდილება, აიღო TensorFlow და კიტრების კლასიფიკაცია გააკეთა და რობოტი აწყო. თვათ ესე კარგად, ჯერჯერობით არ გვაქვს საქმე, თუმცა მე ალბათ თვითონ რობოტი დაგვეხმარება, რომ ახალი რობოტი ავაწყოთ კიტრების კლასიფიკაციისთვის. გვაცადეთ, ბატონო, გვაცადეთ. მაგრამ იაპონელმა ფერმერის შვილმა, მაკოტო კოიკემ, რომელიც ინჟინერი იყო, რომელსაც არ ჰქონდა არანაირი machine learning-ის და deep learning-ის გამოყენება, deep learning-ის არანაირი გამოცდილება, რაღაც ნაცნობი სიტყვები, რომელიც ცოტა ხნის წინ თქვი, ხო? უკვე ქართულ მაგალითზე. რომელსაც არ ჰქონდა არანაირი გამოცდილება, ააწყო კიტრების სორტირებისთვის TensorFlow-ს გამოყენებით არაჩვეულებრივი მანქანა. Ну, ამან თქვა, რომ მოსავლის აღებისას, მოსავლის აღების დროის დენი დრო მიაქვს კიტრების სორტირებას. იქ საჭიროა სიგძით, თქვათ იქ ფერით, სისქით და ასე შემდეგ სორტირება კიტრების. და იმ სტატიაში კიდე ეწერა, რომ ძალიან ელოდებოდა Google Cloud-ი, როდის machine learning-ის Cloud-ი, როდის გახდებოდა შესაძლებელი, როდის იქნება შესაძლებელი, რომ უფრო რთული და რთული სურათებზე დაეტრეინინგებია თავისი მოდელი. ასე რომ თქვენ თვითონ დღესვე რომ იყოთ სახში ან ხვალანზე, შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ თამაში deep learning-ზე და ეს რომ მეთქვა მე ალბათ 15 წლის წინ აქ მარტო მე ვიქნებოდი. იმიტომ რომ თამაში deep learning-ზე, რომელიც იყო რაღაც მეცნიერების პროექტი, დაახლოებით ესე იქნებოდა. თქვენ თვითონ შეგიძლიათ სახში მიხვიდეთ და ახლობლებზე გაერთოთ და ითამაშოთ ნეიროქირურგიით. გაუჭრათ თავი და ნახოთ ვინში რა ხდება რაღაც გაერთოთ. აი ესეთი იქნებოდა, ახლობლებზე ესეთი ესე ჟღერს. შეგვიძლია ცოტა ტექნიკური ადამიანისთვის რომ გეტყვა რომ წადი სახში და ითამაშე deep learning-ით. დაახლოებით ესე გამოდი. წადი სახში და კარდიოქირურგიით გაერთეთ. ახლობლებზე უცხო ხალხს თხოვეთ და დაქთან ხდებათ პატარა. დაახლოებით ესე ჟღერდა, მაგრამ დღეს ეს უკვე შესაძლებელია. იმედია კარდიოქირურგიაზე, ნეიროქირურგიაზე ასე არ იქნება ახლა არ გავერთობით ხოლმე. მაგრამ deep learning-ის შემთხვევაში შესაძლებელია და ნეიროქირურგია იმით ვახსენე, ხელოვნური ნეიროქირურგია მაინც არის შესაძლებელი. არჩევანი თქვენზეა. Deep learning-ი საკმაოდ TensorFlow-ზე ამბობენ, რომ TensorFlow მასებისთვის ჩამოიტანა deep learning-ი, შეიძლება ესე ითქვას. ფაქტიურად დღესდღეობით deep learning-ი ახდება ძალიან ჩვეულებრივი ინჟინერის ცხოვრებაში, ძალიან ახლობელი და გასაგები, ნენელა რა თქმა უნდა, უფრო და უფრო გასაგები დარგი. რა თქმა უნდა, fine tuning-ის შემდეგ კიდევ არის პრობლემები. მაგრამ ტრეინინგის სეტის შერჩევაზე ესეთი რაღაც ლეგენდასავით არის ტანკის პრობლემა. აიღეს 500 ტანკი, უნდათ კამუფლირებული ტანკის აღმოჩენა შეძლებოდა ნეირონოქსელს. აიღეს 500 ტანკი, გადაუღეს ტყეში კამუფლირებულ 500 ცალ ტანკს სურათი, 500 სურათი უბრალოდ აიღეს სხვადასხვა ტანკის ალბათ. 500 სურათი უბრალოდ ტყის, ну გაყვეს იქ ტრეინინგ სეტად, ვალიდეიშენ სეტად, თქვათ ხო, ეს სეტად გაუშვეს ყველაფერმა იმუშავა, წაიღეს რეალურ აპლიკაციად, თქვათ პენტაგონში ხო, ან თქვათ სადღაც. იქ რა მოვიდა პასუხი, რომ არ მუშაობს.
Тести гаушвес мушаос. Ахмочта ро танки убраот сталобда грублиан да зян дгэбс. Имитом ро танки суратит дгэши иго гадагэбули грублиан аминчи да дгэ танкис гареши иго гадагэбули мзиар аминчи. Амитом ме титон макс гауси, гаус проблемас ძალიან бэр чер шевечехеро десац пивол набиджес гауди, магарет дуасцаулди суратэбс да ик ахмочта ро рагац лого иго ам суратзе, а рагац нишани иго, а рагац сагани иго, ромец умравлесоба суратзе иго да ис исцавла имис нацслад ро месцавла риси поунац ме миндолда вткват. Мзгаус проблемები ხშირად შეხვდება ამ ტრენინგის შეჩევაზე. Карги იქნება რომ რამდენიმე სტატია მაინც წაიკითხოთ, ტანკის პრობლემის გარდა რა თქმა უნდა. Ну, რა თქმა უნდა, ჰიპერპარამეტრების ტიუნინგი აუცილებლად დაგჭირდება, ამას ვერ გაექცევით. Და ბევრჯერ დაგჭირდება ტრენინგის გაშვება და ფაინ ტიუნინგის გაშვება, თუმცა ეს არის გაცილებით უფრო ცოტა დროს მიაქვს, მაგრამ შეიძლება რამდენიმე საათი წაიღოს, რამდენიმე კვირის ან თვის მაგივრად. გაცილებით უფრო ცოტა ხარჯი მიაქვს, იმიტომ შეიძლება ერთი GPU-ც იყოს, შეიძლება GPU-ს გარეშეც გავუშვათ. როდესაც მოგა დიდი data set-ია და რამდენიმე შრესა ტრენინგებს, რა თქმა უნდა, ჯობია GPU-ზე გავუშვათ. დღესდღეობით მაგალითად ჩვეულებრივი მარტივი ამოცანის გადასაჭრელად თუ და საკმაოდ რთულისაც ჯობია fine tuning-ი გააკეთოთ, ვიდრე აიღოთ და ნოლიდან დაატრეინინგოთ თქვენი Excel-ი, მე გირჩევდით თუ fine tuning-ით საკმაოდ ესეთი რაც ჩამოთვალე ესეთი ამოცანები თქვენ თვითონ გეცადათ. და თქვენთვის აი deep learning-ი გახდება ისეთივე ნაცნობი დაახლოებელი, როგორც დღესდღეობით არის. თქვათ, ჩვეულებრივი პროგრამირება, აღარ უკვირს, რომ მე პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერი ვარ და სასწაული ხარ, არ არის უფრო ხო? უკვე გთხოვენ, რომ ტელეფონი გამიკეთეო. ინტერნეტი გამიკეთე. ადმე რო იყო deep learning-ზე მუშაობ, შეიძლება გითხრან, რომ რაღაც ცოტა ცუდა თავარ და neuron-ებს შეერკვევი და რაღაც გული მაწუხებს და იქნებ გამსინჯოთ. რესურსები უამრავია ინტერნეტში, ორივე სიტყვით მინდა რესურსებს შევეხო. პირველი ნაბიჯებისთვის არაჩვეულებრივია სტენფორდის უნივერსიტეტის კურსი, რომელიც კურსერაზედევს machine learning-ი, Andrew Ng-ი კითხულობს კურსს, აი არაჩვეულებრივი კურსია, შეიძლება დიდაპირ თქვა. საკმაოდ წირი გამოცდილებითაც კი შეგიძლიათ დაიწყოთ ეს კურსი, უბრალოდ გაყვეთ და ისე ამოვნებთ კიდეც, კარგად ხსნის, ჩქარა მიდის, არც დამღლელია, არც არაფერი, ალბათ ჩემი მოხსენებიდან განსხვავებით. საკმაოდ კარგი კურსია. Neural networks for machine learning, ეს ალბათ ცოტა უკვე გარკვეული უნდა იყოს, რომ აიღოთ ტორონტოს უნივერსიტეტის კურსია. ზუსტად ის ცნობილი და მრავალჯერ ნახსენები ჯოფრი ჰინგტონი კითხულობს. ცოტა უფრო ძიმია შემიძლია თქვა, ესე დამწყები ადამიანისთვის, იმიტომ რომ მე მაინც ვთვლი, რომ ცოტა გამოცდილება უნდა გქონდეთ, რომ ეს გაიგოთ. იქ რაღაც ამოცანებში და ამოცანები და კითხვები ცოტა არეული იყო, მე მგონი სხვა კვირა რო დამთავრდებოდა, სხვა კვირის ამოცანები იყო. ამიტომ ჯობია ჯერ machine learning-ი გაიარეთ და მე ამას წაიკითხეთ ციგნები. ძალიან კარგი არის Udacity-ის კურსი, აი ეს ჩვეულებრივი ადამიანისთვის, machine learning-ით დაინტერესებული ადამიანისთვის, თან TensorFlow-ზე. არის neural networks and deep learning free and თავისუფალი უფასო ციგნია. ქვევით აღარ ჩამოდის, ხო? Deep learning book.org არის ესეთი. შეგიძლიათ მიაკითხოთ deep learning-ის საკმაოდ კარგი ციგნია და არაჩვეულებრივი მასშტაბებელი პრაქტიკა. იმიტომ რომ ძალიან ბევრ ციგში ვერა ალბათ თელი სოფლის ბიბლიოთეკას უწაიკითხოთ, ვერ იპოვით ისე დეტალებს, რაც პრაქტიკაში ჩანს. და ამ პრაქტიკის საშუალება დღეს უკვე თითოეულ ჩვენთანაც აქვს. ასე რომ გაერთეთ, იმუშავეთ ანსამბლზე. ეხლა შეგიძლიათ. მიკროფონი მინდა თვითონ. არის. ცოტა ინჟინრული კითხვა. არის რომელიმე სერვისი, მაგალითად deep learning-ის სერვისი, რომ cloud hosting სერვისი იყოს, რომ უბრალოდ ადე იგი ხოლმე გამოვიცა, ხო გამოიყენ და მის hosting-ზე და ინფრასტრუქტურაზე არ ვინ არ უკვდება. აი რომ AWS კი, AWS-ის შემთხვევაში AWS-ის არის სერვისი, ხო, ეს არქიტექტურას თავაზობს, თუმცა ძალიან ბევრი ამი დევს თვითონ სადაც უკვე TensorFlow დაინსტალირებული, ერთად, მაგრამ ჯემია სხვადასხვა სხვა მეათე ვერსია მაქვს, ახლა მე11-ზე გადამყავს. შეგიძლიათ ეს თვითონ Amazon-სა აქვს უკვე თავისი ამი, სადაც ყველა ბიბლიოთეკა თითქმის დაინსტალირებული, შეგიძლიათ აიღოთ, გაუშვათ. G4X large, G2X large იყო პირველი არჩევანი, ნუ G8X, G8X large-ც იყო, ან G2X large იყო, GPU-იანი არჩევანი, დღეს არის P2X large, რომელსაც გაცილებით უფრო ახალი GPU აქვს და ბევრი კორი აქვს. Google-სა აქვს თავის machine learning cloud-ი, სადაც აი Python notebook-ით შეგიძლიათ პირდაპირ გამოიყენოთ და უბრალოდ კოდი ატვირთოთ, გაუშვათ. ეგ უფრო სერვისია. არა, production-ში შეგიძლიათ გამოიყენოთ.
კი, ან მაგალითად სირა სუმა უწდება მაგის სახელი, სირა, არ ვიცი. სირა სკეილი, ხო? ძვირია, მაგრამ ძალიან კარგია. მაგალითად OpenAI მაგას იყენებს, ეს არის reinforcement learning-ის ესეთი non-profit ორგანიზაცია, რომელსაც Elon Musk-ი აფინანსებს, Elon Musk-ის ქვეშ, ასე ვთქვათ. სირა სკეილი საკმაოდ კარგია. Amazon-ის cloud-ს აქებენ ძალიან. ჩემი გამოცდილება Amazon-ის კი Windows-ის, Microsoft-ის cloud-ს აქებენ ძალიან. ჩემი გამოცდილება პირდაპირ გეუბნებით production-ში სამუშაოთაც არის Amazon-ის cloud-ი. ძვირია, ძვირი შემთხვევაში პირად ცდებს აკეთებთ, გირჩევდით რომ აიღოთ არ იქირაოთ, აიღოთ აი მე რა ქვია? ინსტანცია აიღოთ ოღონდ დროებით, მაგალითად სამ რესურსი დაჭირდება, რომლის გამოყენება შეუძლია Amazon-ს. ну, в любом случае, გამოსავალი ყოველთვის არსებობს. ცოტა ხნით მაინც თუ იქირავთ პირადად, შეიძლება Amazon-ის cloud-ი ან რომელიმე ზემოჩამ cloud-ები იქირო. production-ში მუშაობს. გისმენთ? ცხოვრებისეული მაგალითი შეიძლება ითქვას, რომ მოვიყვანე უკვე, როდესაც ვანოზე ვილაპარაკე. მე ჩემი სამუშაო ისეთია, რომ რაღაც ნაწილის გასაჯაროება არ არის რეკომენდირებული. თუმცა არის მაგალითად დოკუმენტების კლასიფიკაცია, სურათების ამოცნობა და ობიექტების დეტექცია, რომელსაც დღესდღეობით პირადად მე მუშაობ. ჭკვიანი კამერები, რომელსაც ძალიან ანონსებს დღეს საქართველოს და რომელსაც აი მე ამას არ უნდა გავცემდები, მიყავი ბოდიში ვიხდი, თავი ნახო რა დავიწყო. ჭკვიანი კამერები, ხო, ავტომობილების სამართალდამღოების რეგისტრაცია, აღრიცხვა ავტომატურად, რომ ან ადამიანის ჩარევა რაც შეიძლება ნაკლები იყოს, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ დიპლერნინგის ცხოვრებისეული მაგალითია. მუშაობთ, თხილათი ყავით. შეგიძლიათ გარეთ გავიდეთ და მარტო არ დაბრუნდეთ.